სერგი, თქვენ უნდა გითხოთ ახლა პლებისციტით თუ პლებისციტის გარეშე ეს მსჯელობა შემოიდანა მიხელ სააკაშვილმა ამ დისკუსიაში. ის არის ფიგურა, რომლის გაკეთებულ განცხადებებსაც მოყვება ხოლმე კომენტარები, იმიტომ რომ მან შეიძლება იქონიოს გავლენა ყველაზე მსხვილი ოპოზიციური პარტიის გადაწყვეტილებებზე, ხომ? ნუ ახლა სალომეს პოზიცია მოვისმინოთ, თქვენ რას ფიქრობთ ამ თემაზე? მე ვეთანხმები სალომეს რაც თქვა. ჩემი აზრით, ეხლა საუბარი იმაზე, რომ რაღაცა ასთა სხვადასხვაობა არის ოპოზიციაში ამ 6 პუნქტთან მიმართებაში, არის არასწორი. უბრალოდ იმიტომ, რომ ჯერ ერთი პოზიცია საერთოა, მათ შორის ნაციონალური მოძრაობის პოლიტსაბჭოსზე იქნა ეს დადასტურებული და სხვა პარტიებშიც იგივე პოზიცია არის. თუმცა შეიძლება იყოს ადამიანები, მარტო სააკაშვილი არა, სხვებიც. თქვენს პარტიაში არიან ასეთები? თქვენს პარტიაში არ არიან, მაგრამ მე ვიძახი აი ამ ოპოზიციურ ფართო სპექტრში, რომელსაც განსხვავებული აზრი ქონდეს. ეს ნორმალური ამბავია. ყველა ერთ აზრზე ტაქტიკურ საკითხებზე ვერ იქნება. აქ თავი არის სტრატეგიული საკითხი. ანუ ეს 6 პუნქტი რაც იქ არის, რომელიც შეგვიძლია საბოლოო ჯამში დავიყვანოთ რამდენიმე მნიშვნელოვან პოსტულატზე, ხო? ადამიანები, არჩევნები, პოლიტიკური პატიმრების გათავისუფლება, დევნის დასრულება და არჩევნების ახალი წესები, რომ გაღალბება იყოს გამორიცხული. ეს არის მთავარი. ეხლა ტაქტიკურად იქ როგორ რაგზი და რანარად მივალ, ჩემი აზრით არის მეორე ხარისხი. კი ბატონო, და ეთანხმებით რომ ეს ივანიშვილის თამაში შეიძლება იყოს ივანიშვილის სისხლზე ახლა. ეგრე ხშირად გსმენია ხოლმე გაზვიადებული შეფასებები, რომ ივანიშვილის თამაშია რაღაცა და არ მინდა ამაში რომ შევიდე, იმიტომ რომ ჩემი აზრით ეხლა ამ ეტაპზე ეგ არის მეორე ხარისხოვანი საკითხი და მაგაზე მით უმეტეს ისე წარმოჩენ რომ რაღაც დაპირისპირება არის, არის არარელევანტური, იმიტომ რომ აგეთ ჩვენ ვიკრიბებით ხოლმე ხშირად ოპოზიციის წარმომადგენლები აი ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში და ამაზე არც ასასხვადასხვაობა არსებობს, არც რაიმე დისკუსია დაპირისპირება არსებობს და პრეზიდენტ სააკაშვილი შეუძლია რომ ქონდეს თავის განსხვავებული პოზიცია, ვერანაირ პრობლემას არ უხედავს ისე როგორც სხვა ოპოზიციონერს. კიდევ ერთხელ აქ არ არის შეუძლებელიც კი მიმაჩნია რომ ყველა ამ 6-ივე პუნქტზე, ყველა ქვე პუნქტზე და ყველა საკითხზე უკლებლივ ყველა ინდივიდს ქონდეს ერთ და იგივე პოზიცია. ჩემი აზრით ეგ მაინც. ნახეთ რას გეკითხებით. ერთიანი პოზიცია, ერთიან პოზიციაზე ეს იქონიებს თუ არა გავლენას? არა, არ იქონიებს. ამ წუთში ოპოზიცია არის ძალიან სოლიდურად კონსოლიდირებული ერთიან პოზიციაზე და არ ამგონია რომ რაიმე ემუქრებოდეს ამ ერთიან პოზიციაზე. დღეს რამდენიმე ადამიანმა იხუმრა კიდეც რომ მიშას ეს განცხადება შეიძლება პირიქით დაგვეხმაროს და მის ჯინაზე რამე დააკეთოს ივანიშვილმა და წამოვიდა. სხვაშორის აქ ერთი სიმართლე ის არის რომ თუ პლებისციტს გვთავაზობს ქართული უცნობი. აბა ეხლა ხო მაგნაბიც არ დგამს, ხო? ეხლა ესეთ რამეზე დავა. ეხლა ამბობს რომ წითელი ხაზია, ადამიანები არ იქნება. რეალისტურიც კი არ არის და. კი ბატონო. ანუ ქართული უცნობი ეგნაბიჯი გადადგას და მე დარწმუნებული ვარ რომ ჩვენ მოვახერხებთ საერთო ენის გამოძებნა შეკენ ასე თუ ისე.